ბევრ მშობელს უთქვამს და მეც მithქვამს არ დავმალავ რომ ჩემი შვილი მირჩენია რეალობაში იყოს და არი ფანტაზიოროს. ასეთი მიდგომა არ გუნავს ბავშვს, აი ჩარჩოებში რო უქცევთ ფანტაზიას. ნუ დაფრინავ ღრუბლებში. ხო, ნუ დაფრინავ ღრუბლებში, კი ზუსტად აი ზუსტად ეგ ტერმინი. არ გუნავს ბავშვის ფანტაზიის ჩარჩოებში მოქცევა განვითარებას? ძალიან თრგუნავს კი და მშობლების წილი არის ძალიან დიდი მაგ ამბავში, მაგ დაკომპლექსებაში რა, იმიტომ რომ ნუ დაფრინავ, რა ვიცი, გააჩნია ესეთი ის არის რა, მოკლედ ერთ-ერთ ავტორს ჰქონდა ძალიან მიყვარს ეგ შესავალი, კრეატივზე ჰქონდა წიგნი დაწერილი და შესავალში ჰქონდა დიდი მადლობა მინდა გადავხადო ჩემს მშობლებსო რომელთა სიყვარულიც გამოიხატებოდა იმაშია, რომ იატაკზე დახატულ რაკეტასაც კი არ მიშლიდნენ ხოლმეო, არ შლიდნენ ხოლმეო რა, ხო და აი ნუ დაფრინავ, გააჩნია რა ასაკ შეეუნები რა, თუ ადამიანი ახლა თუ ეს ჭყალაში ბავშვი 20 წლისაა და მაშინ დაფრინავს შეიძლება უთხრა ხო, მაგრამ ბავშვი როა და მართლა რა უნდა ბავშვურად ფიქრობდეს და დაფრინავდეს და ბევრ რაღაცას დაშვებას აკეთებდეს ძალიან არალოგიკურებსაც და ათასნაირ ფანტაზიას იყენებდა ათასნაირ რაღაც კომბინაციისთვის მან რომ ნოფრინავო რა ვიცი ახლა ცოტა არაადეკვატურია რა მან რა ვიცი ხა უთხრა ბავშვს რომ რატო არ დარბიხარ სამშობიაროში რო უთხრა რა ხო და ის რეალურად ის გაყვება ხო მაშინ ივითარებს გონებას ფანტაზიას რა ვიცი მოსინჯავს თავის ძალებს ხო თავის გონების ასე უნარებს ხო და მაგ დროს მაგის თქმა რა ვიცი საშინელება ხო ერთ-ერთ სკოლაში ვიყავით ძალიან დიდი კერძო სკოლაა ძალიან ცნობილი და ტრენინგი ჰქონდა ამ კრეატივზე ერთი შეხვედრა ჰქონდა და დიდ დარბაზში იყვნენ ეს ბავშვები და იქ თქვით რაღაც აღარ მახსოვს რაღაცა მკითხეს მე მეუთხარი და ძალიან დიდი ჟრიამული იყო მოკლედ და რა ვთქვი არ მახსოვს მაგრამ რაღაცა მომენტის შემდეგ ერთი ბავშვი იწევდა აი ეს როგორც არ იყურებოდა მაგრამ ესე ხელს იწევდა რა აი როგორი ტექსტი ქონდა იცი რომ აი ეხლა ეს რო არ მათქმევინო რაღაც და რაღაცის თქვა ხო არ გინდა რამე იდეა არ დავკარგოთ მეთქი აღარ შეხვედრაზე იმიტომ რომ ავა გითხარი თქო და რო ადგა ადო ნახევრად ეტირებოდა ამბავს და ეხლა მივხვდიო რომ ბებია ჩემს რომ მოყავდიო და რაღაცა რიცხვი დაასახელა იმ დღესო და მე რო უთხარი რომ ძაღლის ბუდრუგანა რო დგას ქუჩაშიო ამას რო კონდესო მზის პანელი და მე იმით რომ ის წყალი ეს ხარ მაშინ მითხარ რომ ასისულეს ლაპარაკობ და ეხლა ხვდები რომ მე მაშინ მართალი ვიყავი და მე რა აი რა ახსოვდა ეხლა ხვდე ახსოვთ რა იმ ბავშვმა იქ გაიაზრა რომ მაშინ იყო მართალი ანუ ბებიას მოგუჩას გააჩუმა ეს რომ შენ კაცო წამოდი რაღაცა მზის პანელებზე მიხედავს თავის თავს თუ რაღაცა ალბათ რა ვიცი რა უთხრა კაცმა ეცმა რაღაცა ცუდი უთხრა და ანუ რამდენიმე დღე როგორ იყო იცი ეს ბავშვი თავში ინახავდა ამას რომ აი რა არ ეთქვა ან როგორც მისი პრობლემა მისი შეცდომა ესე დაარქვა ამ ფაილს სახელი და შეინახა ფოლდერში და იქ მივხვდა და ეს უნდა ეთქვა რომ ეხლა ხვდებიო რომ მე მაშინ მართალი ვიყავიო რო თქვიო რომ რა მოხდა რომ ამ ბუდრუგანას ეს კონდეს და მე საჭმელი იყრებოდეს ბავშვმა სქემა აწყო თავიდან ბოლომდე წარმოიდგინე რაღაც მექანიზმი ყოველ შემთხვევაში მიმართულება ხო მოიფიქრა რაღაც და დანარჩენ ტექნიკოსები მე მიიღებენ ბოლომდე როგორღაც ეხლა ხო და აი ესე ფუჭდება ხოლმე რა საქმე